კანის დაავადებები ზამთარში. ამ თემაზე სასაუბროთ დერმატოლოგი მაია დათუაშვილი გვეწვია. გეუბნებით, ბატონო მაია, დიდი მადლობა რადგან შეთუნობისთვის. Უბრალოდ ძალიან საინტერესო თემაა ნამდვილად და თქვენი რჩევები მაყურებლებთან ერთად მეც ძალიან მომიხდება ნამდვილად და მოკლედ დავიწყოთ იმ პრობლემებით, რაც ძირითადად ნებისმიერ პერიოდში წელიწადის ნებისმიერ დროს არის პრობლემა კანთან დაკავშირებით და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს ამასთან დაკავშირებით პრობლემა. აი რა პრობლემებია განსაკუთრებით ზამთარში, ხო? განსაკუთრებით ზამთარში, ხო, ეს უფრო მეტად მნიშვნელოვანი კითხვაა, ვფიქრობ. ა კლიმატური პირობების ცვლილებასთან ერთად ხომ ხდება გარკვეული ცვლილებები ჩვენს კანზე, ჩვეულებრივად ყოველგვარი პრობლემებისა და განსაკუთრებული დაავადებების გარეშე. ამხრივ გარკვეული გამოწვევა არის ზამთრის პერიოდი. რა ხდება ზამთარში? გარეცივა, ქრისტარი, შეიძლება იყოს ყინვა. მიხედვით იმისა, რომ გლობალური დათბობის ერაში ვცხოვრობთ, ასე ვთქვათ. მაინც არის ეს ყველაფერი წამი, თუმეტეს, როდესაც გავდივართ ქალაქიდან და თან საქართველო არის მთიანი რეგიონი, ყინვა, ქარი, დაბალი ტემპერატურა რასაკურველია, აქტუალური არის კვლავ. და რა მოყვება ყველაზე ხშირად ასეთ ცვლილებებს. თან ამავდროულად რა ხდება სახლში? გარეცივა, როგორც თქვით, დაბალი ტემპერატურა არის, სახლში კი გათბობის სხვადასხვა სახის სისტემები არის ჩართული. უმეტესობა მათი აშრობს კანს, დაბალი ტენიანობის კლიმატი ყალიბდება და ესეც თავისთავად იწვევს უკვე სხვადასხვა სახის ცვლილებებს. და ყველაზე ხშირი ცვლილება, რაც შეიძლება გამოვითარდეს, ეს არის კანის სიმშრალე. რა შემთხვევაში ვითარდება ესეთი ყველაზე მარტივი მექანიზმი კანის გამოშრობის? ჩვენი კანიდან აორთქლდება სითხის გარკვეული რაოდენობა და როდესაც აორთქლებასა და კანთან ანუ შიდა ნაწილიდან, ჩვენი ორგანიზმის შიდა ნაწილიდან სითხის მიწოდებას შორის ჩამოყალიბდება დისბალანსი, ანუ სწრაფად აორთქლდება, მიწოდება ქვეითდება, ამ შემთხვევაში ვითარდება უკვე კანის სიმშრალე. რა არის მიწოდება შველის? არა, რა საქართველოს ეს ცოტა მცდარი დამოკიდებულება არის. ხო, იმიტომ რომ ბევრი კიდე სხვა პირობასთან არის დაკავშირებული. რა საქართველოს თო ადამიანი არის კატეგორია ადამიანის, რომელიც დღის განმავლობაში და მით უმეტეს ზამთარში შეიძლება დღეს გავიდეს, რომ ჭიქა არ აიღოს და წყალი არ დალიოს. ასეთ შემთხვევაში ალბათ გარკვეულად დამოკიდებულება იქნება. მაგრამ კიდე სხვა ფაქტორებზე არის ხოლმე და ეს მექანიზმი ესეთი არის, რომ მარტო ანუ გარდა მიღებული წყლის შემცირების ხარჯზე არ ვითარდება ასეთი სახის ცვლილება. და ეს ყველაზე ხშირი და გავრცელებული პრობლემა, რაც შეიძლება განვითარდეს ზამთრის პერიოდში, ეს არის კანის სიმშრალე. რითი ხვდებით? კანი თვითონ არ გვეუბნება, რომ მე გამოვშრიო, ხომ? რას ვხედავთ? გაუხეშდა ჩვენი კანის ზედაპირი, ნაკლები ელასტიური გახდა. ჩვენს ენაზე ამას ქვია კანის ტურგურის დაქვეითება. ანუ ეს ნაკლები ელასტიურობის და გამო უხეში არის ზედაპირი და კლებად მოყვება კანი, როდესაც ვეხებით მას. აქერცლოდობა არის დამახასიათებელი. აქერცლოდობა სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს, ყველაზე ხშირად რაც გვხვდება ხოლმე ეს არის წრუფიფიტოვანი ქულისებრი აქერცლოდობა. შეიძლება ერთი შეხედვით ვერ შევამჩნიოთ, მაგრამ სწორედ ის უხეში ზედაპირს და მას რო ვიწყებთ უკვე დაკურვებას დაწრულებით და დეტალურად აღმოვაჩენთ, რომ ჩვენი კანი გარდა იმისა, რომ ზედაპირი გაუხეშდა, გახდა აქერცლადი. და კიდევ უკვე კანის გამოშრობის ინტენსივობიდან გამომდინარე, კანის ფერიც იცვლება ხოლმე, შეიძლება იყოს ვარდისფერი, ან უკვე ინტენსივობიდან გამო შეიძლება სიცითლე, წითელიც კი გახდეს კანი. ასეთი რამ შეგიმჩნევიათ ალბათ არც იშვიათად, როდესაც შემოვდივართ გარედან და ჩვენ არ გვეცვა ხელთათმანი და გარეთ ყინვა იყო, კანი გამოკვეთილად ვარდისფერია ან წითელი არის ხოლმე. თუ ხე სხვადასხვა ადამიანთან სხვადასხვა ტიპის კანზე სხვა ტიპის სისხლმომარაგებაზე, ჩვენ კანის ცირკულაციაზე ბევრი რამ არის დამოკიდებული, სხვადასხვანაირად არის გამოხატული ხოლმე ეს სიცითლე. რასაკვირველია, თვითონ კანის სიმშრალე ზოგადად ისედაც შეიძლება იყოს განვითარებული. ეს არის დამოკიდებული გარკვეულ ეგზოგენურ ფაქტორებზე, ანუ გარედან მომდინარე ფაქტორებზე. ეს არის უპირატესად, როგორც თქვით, პირველ რიგში კლიმატური პირობები და მისი ცვალებადობა. და შემდგომი არის და უშუალოდ
გარკვეული კოსმეტიკური საშუალების გამოყენება, ან თუნდაც ადგილობრივი მოქმედების წამლის გამოყენება, მათ შეიძლება თუ მას არასწორად ვიყენებთ, შეიძლება გამოიწვიოს კანის სიმშრალე. ენდოგენური ფაქტორებიდან გამომდინარე, ეს არის უკუშინაგანი დაავადებებით განპირობებული, როდესაც ადამიანი მოდის ასეთი ჩივილით, გარკვეული ტიპის დაავადებებს იბადება ეჭვი და იგზავნება ადამიანი ამ ტიპის გამოკვლევებს. რა დაავადების მქონე ადამიანები არიან კიდე მიდრეკილი კანის სიმშრალისკენ? ატოპიური დერმატიტის მქონე ადამიანები, აგრეთვე ფსორიაზის მქონე ადამიანები, პირებს, რომელთაც აქვთ ქრონიკული ქავილი. ქავილი ერთ-ერთი ნიშანი არის სიმშრალის და რაც უფრო ხანგრძლივდება ეს სიმშრალე, თვითონ ქავილი, ეს თვითონ ქავილი მერე კიდევ გვიძლიერებს სიმშრალეს და ასე ვთქვათ, მანკიური წრე ყალიბდება ხოლმე. და აი სწორედ ის დაავადებები, რომლებიც ქრონიკული ქავილით მიმდინარეობს ზამთრის პერიოდში, ზოგადად სიმშრალე ასეთი დაავადების მქონე ადამიანებში წინარი წამოწეული და ზამთრის პირობებში ძლავდება. გარდა ამისა არის კონკრეტული დაავადება, ეს არის იქთიოზი, რომელიც ესეთი აქ უკვე განსხვავებული აქერცვლადობა არის, ხოლმე კრამიტისებურად არის ჩალაგებული აქერცვლადობა. და არის თევზი და თვითონ იქთიო ნიშნავს სწორედ თევზის ფარფს. აქედან მოდის ამ დაავადების ტერმინი. ეს დაავადება შეიძლება იყოს თანდაყოლილი და არის მემკვიდრული ცერითაჩი და სხვათაშორის მანდაც ჯერითი ასაკობრივად ნელა დაძლებენ ხოლმე ამ დაავადებას და მინიმუმამდე არის დაყვანილი უკვე მოზრდილ ადამიანში ძირითაჩი ეს პრობლემა და ზამთარში უმძაფრდება, ზაფხულში კარგად არიან, პრაქტიკულად არ ეტყობათ, რომ მათ ეს დაავადება აქვთ. ნამდვილად არის დამნაშავე, ასე რომ ვთქვათ, გენეტიკა და თუ არის შესაძლებელი, რომ ეს გენეტიკური იყოს, თუ აქვს ადამიანს კანის პრობლემა, თანდაყოლილი იქთიოზი სწორედ გენეტიკურ დაავადებას განეკუთვნება. გარკვეული, რასაც ქვია, კლასიკური გენეტიკური დაავადება არ არის ატოპიური დერმატიტი, მაგრამ წინასწარ განწყობა, ისე მარტივად რომ ვთქვათ, შეიძლება გადაეცეს მშობლიდან შვილს. განსაკუთრებით ეს პრობლემა გადაეცემათ, როდესაც ორივე მშობელს ჰქონდა ეს დაავადება. ძირითადში უფრო ბავშვთა ასაკის პრობლემა არის ხოლმე და ის შემთხვევაში აბსოლუტურად უსასყიდლოდ. ხო, თუმცა ხა უკვე შესაძლებელი არის ამის ისე მოგვარება, ასაკობრივად ძირითადში დაძლევადი არის ხოლმე და სწორი მოვლის და გარკვეულ პერიოდში შეიძლება მკურნალობაც იყოს საჭირო, ჩატარების პირობებში ნელა კარგი. აი, ხალბატონმა თქვენ ახსენეთ სწორი მოვლა და ჩვენ გვგონია, რომ სწორად უგრიტკანს, როდესაც დილით მხოლოდ დავიბანთ და გავდივართ თუნდაც ჩვენ უბრალოდ დამატენიანებლით. ზოგი დამატენიანებელს საერთოდ არ ხმარობს, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ დამატენიანებელი მხოლოდ ზაფხულში ჭირდება. აი, რას ნიშნავს კანის სწორი მოვლა? იმ შემთხვევაში თუ რამე დაავადება არ გვაქვს, იგივე ფსორიაზი იქნება, ეგზემა თუ სხვა ისეთი ცოტა ძლიერი კანის დაავადებები. აი, უბრალოდ ჩვეულებრივ ადამიანს როგორი მოვლა ჭირდება ზამთარში კანს? ათქოსურად აღნიშნეთ, რომ დამატენიანებელი გვჭირდება. ზაფხულში სხვა მექანიზმი არის გამოშრობის და სხვადასხვა ერთ-ერთი პირობა ხოლმე რუჯი. და ეს ადამიანები, რომელნიც რუჯის მოყვარულნი არიან და საქართველოში არც თუ ისე იშვიათია, რომ წლის 12 თვის განმავლობაში დადიან რუჯის მდგომარეობაში, ეს ტრენდული მდგომარეობა არის, რომელსაც ქართველები განსაკუთრებით ისე აქტიურად მიუყვებიან. ესეც ერთ-ერთი განმაპირობებელი არის კანის სიმშრალის. ზამთარში დამატენიანებლის გამოყენებას აქვს თავისი წესი. დამატენიანებელი კრემების უმეტესობა შეიცავს წყალს ხოლმე, რასაკვირველია, საჭირო არის ეს. მაგრამ წარმოიდგინეთ, თუ წავისეთ ჩვენ ასეთი კრემი და გავედით მალევე გარეთ და გარეთ ყინვა არის, ის წყალი, რომელიც იმ კრემში არის, პირიქით მოუჭერს ჩვენ კანს და კიდე გამოგვიშრობს. არსებობს სპეციალური ტიპის კრემები, რომელიც გამოიყენება ცივ პერიოდში და გარეთ გასვლის წინაც, ანუ მინიმუმამდე შეიცავენ წყალს, შეიძლება სულაც არ შეიცავდეს წყალს, ისე არის ის ფუძე დამზადებული ამ კონკრეტული კრემის და შეიძლება ის სწორედ გარეთ გასვლის წინ. ასეთი სახის კრემები თქვენ შეგხვდებათ აფთიაქში, კონსულტანტებმა როგორც წესი იციან, თუ რომელი ტიპის კრემი არის სწორედ აი ესეთი პერიოდისთვის და გარეთ ყოფნის პერიოდში
სახლში გამოსაყენებელი და ჩვეულებრივი დამატენიანებელი დღის განმავლობაში, როდესაც სახლში ვართ, ან ძილის წინ შეიძლება გამოვიყენოთ. Და თქვენ მითხარით, როდესაც პრობლემა არ არის ზამთარში, მაინც ამ სიცივლის და გამო ჩვენი კანი ხდება უფრო მგრძნობიარე, თვითონ სიმშრალე განაპირობებს ამ მგრძნობელობას და კანი ზოგადად უფრო გაღიზიანებული ხდება ხოლმე. იგივე თუნდაც საყოფაცხოვრებო ქიმიაზე მეტნაკლებად გვაქვს რეაქცია ხოლმე. არის ადამიანები, რომელნიც დიასახლისები, რომელნიც ჩვენი ვრათიდან შეუძლიათ ყოველგვარი ხელტათმანის გარეშე გამოიყენონ ეს საშუალება და მაინც კანზე პრობლემა არ შეექმნათ. მაგრამ ზამთარში, როდესაც წყალვიდება მაინც და მიდრეკილია ჩვენი კანის სიმშრალისკენ, უკვე ამ ქიმიურ საშუალებაზე უფრო გაღიზიანებული ხდება ჩვენი, ადვილად ღიზიანდება კანი. სიცივეზე როგორ ვლინდება ალერგია და რას ურჩევდით მათ, ვისაც არ აქვთ ალერგია სიცივეში? არის ასეთი დიაგნოზი, სიცივითი ალერგია, და უფრო დამახასიათებელი არის წარზიდული ნაწილები, ანუ კიდურებზე და თითებზე ვლინდება უპირატესად, მაგრამ არის შემთხვევა, რომ მთლიანად ხელის მტევანი არის ან ტერფი არის მთლიანად ჩართული, ძირითადში არის უფრო თითებზე წარმოდგენილი, ცოტა წითლდება, სხვადასხვა ინტენსივობით გააჩნია, როგორ არის ეს დაავადება გამოხატული, შეშუპებული არის ხოლმე ეს თითები, ამ თითოთენს მიმდებარე დაზიანებული ადგილები და შეშუპებულია და ქავილია, სხვათა შორის საკმაოდ ინტენსიური ქავილია ხოლმე. მაგრამ მოგვარებადია ალბათ ეს პრობლემა. გასაკვირველია, პირველ რიგში სითბო აღმოჩნდება, რომ ზოგიერთი ადამიანი საერთოდ თვითწყალს არ იყენებს ხელის დაბანის დროს, არ უყვარს ხელთათმანი და ასეთი, ანუ უნდა გამოიკითხოს ყოველდღიური ჩვენი ჩვევები, სხვათაშორის მნიშვნელოვანი არის ხოლმე სწორედ ასეთი. და ჩვენი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა, თუმცა მაინც მინდა ეს კითხვა მოვასწრო, იმიტომ რომ აქტუალურია დღევანდელ დღეს, ნიღბების შიგნით კანის მოვლა. აი, ჩვენ ხშირად გვინახავს, რომ როდესაც ნიღაბი დიდხანს გვიკეთია, რომ მოვიხსნით ხოლმე, თითქოს აბსოლუტურად განსხვავებულია კანი ნიღბის ქვეშ დაფარული ღია კანთან და შედარებით. როგორ უვლით ნიღბის ქვეშ კანს, მით უმეტეს ის ადამიანები, რომლებსაც ფაქტობრივად მთელი დღე უკეთიათ ეს ნიღბები? პრობლემური არის რასაკურველია და სხვადასხვა ტიპის დაავადებები გამძაფრა და ადამიანებს, რომელთაც არ ჰქონდათ პრობლემა, გაუჩნდათ ძირითადში ნიღბის ქვეშ რა ნაწილიც არის მოქცეული. ასე მაგალითად ნებისმიერი სახეზე გამონაყარით მიმდინარე კანის დაავადებამ მეტნაკლებად თავი გამოამჟღავნა ნიღბის ქვეშ. რასაკურველია, ამ დროს კონკრეტულად იმ დაავადების კუნდალობა უფრო ინტენსიური ხდება და მოვლის საშუალებებიდან იგივე დილით ავდექით, დავიტენიანეთ, არ არის დავუშვათ გარეთ სიცივე თუ არის, აი ეს კრემი არ წავისოთ და ეგრევე არ გავიკეთოთ ნიღაბი და ისე არ გავიდეთ გარეთ. გამოშრობავაცადოთ. რასაკურველია, შეიწოვოს და მერე გავიკეთოთ ნიღაბი. როდესაც გავდივართ სადარბაზოში, შეიძლება ბევრი ადამიანი არ შევხვდეს, გავედით გარეთ ეზოში, სანამ მივედით მანქანამდე, ან გავდივართ ქუჩაში, რომ ჩავჯდეთ საზოგადოებრივ ტრანსპორტში, შეეცადეთ, რომ ისე გავიარო, რომ ნიღაბი არ გავიკეთოთ ეს ზოგად რეგულაციების საწინააღმდეგოდ ბიძახი, მაგრამ აი ესე დავუშვათ ეზოს ნაწილი, რაღაცა შესაძლებელი არის, რომ ისე გავიაროთ, რომ არც არავის არაფერი არ დაუშავოთ, არც ჩვენ თავს და არც რეგულაციები არ იყოს დავუშავოთ. ძალიან დიდი მადლობა გამირჩევებისთვის, რაც მოგვეცით. მაყურებელს კი შევახსენებ, დერმატოლოგი მაია დათუაშვილი იყო ჩვენი გადაცემის ბოლოს სტუმარი. კანის დაავადებების ზამთარში ეს იყო ჩვენი სასაუბრო თემა.